قاچا خاري ساعت ملي توقف سرايم شويلة براسي ها هيا شان خلاك لشن سير بلاتست نهتو شوان بلغوات زبس كي بيقوا عوطفا ماما چهو شانو تاش نغوطفا تاو ايبو سير چاپي قونا دا موي ديس اما را خوار دا غاوي تقنا وري چاپي رو ارگيب وري مايز دارگيب تاو ايبو سكي دو ارتو دا قوصا دو اي بادانا მე ჩავალარისტო სამოვიყვანო მარა შენ რა ფრა გოუსწორე თვალებს იმასაც დევინა ჰე გოუსწორე მაგი ჯარნუგაი შე ე ბიჭო ჩადი წამოიწვანიოს ყველით დაგურება ვარიან იორწყალში ფრასი არ გინდა გვაქვს თქვა وارو دلای وای دلاو داد دلاو دلاو وارو دلای وای دلاو گوگو شنی تواله بی گوگو گنا تواله بی سید از کاری مگی برم سیکید مگه پاره بی گوگو شنی تواله بی گوگو گنا تواله بی سید از کاری مگی برم سیکید مگه پاره بی کابره رنی نه چوبیه برگو جمش کیپس کابره رنی نه میتوک دولوار میتاوال شرز گاک شرده بی گاگه چلب მაგრამ შენი სიტყვა რული ჩამოვნები ჩამოვნები მე თუ გულوار მე წავალ შორს გაგშორდები გაგეცლებ მაგრამ შენი სიტყვა რული ჩამოვნები ჩამოვნები აბრე დორენინა გევიდა გაღმა სადგა მარილზე ამარილს მოკდა წეიხო ჩემი სამი ჩაფეღვინო მიქელ გაბრიელთან شهد خوزس شهد الان سيگزه پخه بيهوز پخه لرگا دائی باروز ماهو میسیز واله بیتارم میره داک راوش بیغ داک راکنو یا فرس رایس هرگه چگینو شویلو اصر موگا گیت خیتمارا چسی اصد شن ماما شنیز والیون داگا دائی بارو
რაღაც მიზანამ ბაბუა შენს კარენიგეს ვალები გადაიბარა, ხო გახსო? შენს ვალებს შენი შვილი გადაიბარებს. მის ვალებს მისი შვილი. შვილი შვილი. ვიქნები დას. გავწვი ჩვენ ბრეგვაძეებს ასეთი უსაშველო. გავსორდეთ ალაგობრივი. ხანასია. სანამ ჩუასია. წაიკითხე, წაიკითხე. აა, სიჩქარა. დაწდებით ხელ ამოს გარეთ წირებო. სული წმინდის ეკლესიის ზოგ მართებთ ორი სანთები. ვიბადები. ჩვენით ნიზანას სამ შემახურ სანთეს დავდებთ ქრისტეშობისას. ნიზანა ბრეგვაძეს მართებს არისტოს სირბილაძის ერთი ქოთანი ამოზერილი ლობიო. ნახევარი წვერა ყველი. ცივად მოხარშული დედალი. ერთი კონა ბოლოკი. ოთხი კეცამჭადი და სამი ჩაფი ღვინო. ეხლა მაცა. აცი უნდა მეთოთ. ხოსაშველი არა? რა გადახსა შვილო? ერთი ურემი დაიდებს და შენს ვალს. ხოდა, ცოტა მადროვეთ. მიზანას სულინო წამიწყდება. ყველას გაგისწორდეთ. აბა ვის რა გერგებოთ? ერთი წალაპარაკების დროს იმ სულ განათლებულმა ჩემი დოლი ქეწამოაცვა გამყელდეს თავზე. დამპირდა უსიმტილო დაგიბრუნებ. ერთი ტიკი საფერეხმო თუ გეკრება გადავიბრუნე. თქვენგან არაფერი არ მერგება, მაგრამ ვინც ხარ შენი სახლი გაზეზნავა და ყველახი წაუღია და ქედა უგარგავს საცხა. წაიკითხე, წაიკითხე მამა. ნიზანა ბრეგვაძეს მართებს ქრიშობელა კუბატაძის ნიზნავში წაგებული. სამი სიმღერა, ჩიტო გრიტო მარგარიტო, პრონის ხერსა მოგეხვიე და არის ფაშამ ვიღალად. გიბღერო, იორი მიპატიებია. ჩიტო გრიტო ვალა დაგჭება. თუ იქნები როდესმე მაგის გულებაზე, ხე უნდა დავიბრუნო. აპარა. როგორ ახლა მასენა? ერთავოს, არეთი კაცო აშენდა, ქვეყანა აშენდა. აი გამარჯობა შენი სიძლიერე. გამარჯობა შენი გავა. გამამართლეს, აი ახ გონი თაფლია. მამა შენმა მასეს ხა. მაშინ არ ციყავი გაჩენილი ამ ქვეყანას. არასოდეს არ დაცდენია, ჩამასეს ხევო. რაზე გეისარჯე სიძლიერე ბაბუ? ნუ იცი თქვენ ბრეგვაძე მასეს სულებური ლაპარაკი. წახვალ ქალაქს. დღეს სწორედ ბაზრობა იქნება. გაყიდი ამ თავს, ამ ფულით იყიდი დედალს. ო დედალი შავჯობია იცოდე. ეს დედალი მოგცემს ციცილებს, მე ამ ციცილებს გაყიდი და იყიდი გოჩს. ახლა გოჩი ღორი რო გახდება მოგცემს გოჩებს. ახლა ეს გოჩები. ამას ყველაფერს მე გავყიდი და დარჩენილ ვალებსაც გევისტუმრები. აბა შენ. აბა.
ვინც ხალას ვიწავინდა ყველა შამდენალი უნდა გაგარდა. ჰო, მასე ვიზამ. კარგად, კარგად. ე ბიჭო, გეიგონა და არ დაივიწყო. ფაიტონს ერიდე, ფაიტონს იცოდე, ეს მაგის მოგონილია, მაგაბა. აბა შენი ციტრიფონ. არ დააკვიანო. ჩქარა ჩამოდი. ჰა. ასე. მარგალიტა იცოდე, ოჯახში კაცი შენახარ და ქალი შენახარ. მიიღე. იქ ვაშლი ნაყარებად. ვაშლში მოგცემე ნიგოს. იმ ნიგოს წეიღებ იქი და იმას იქით ნაყარებად ნიგოზი. იმ ნიგოში კარტოფილსაც წეიღებ და ნესებსაც. ვაინა ტრიფონ. რა დაგავიწყდა თუ ვიცი. უი, კიდე კარგი მომაგონი. ასე. კიდე რა მინდა მე? არა, მაქი არა. თავშალი ჩამომიტანე. არ დაგავიწყდეს? ქიშმირის. კარგი შემიძლია. ელიტოპოლში მატარებელი დითხანს არ გააჩერო. ჩქარა ჩამოდი. კარგი, გენასწრებით, კარგი. რა ისეს? რა ისეს? ამას ვიემორგილები. ეს არის ჯაჭვი. ამისთვის ეგდი ამდენი ხანი პარიზში, ამისთვის. გაგიპა ხომ დროს დარება და кейფი პარიზელ ქალებს. უბრალოდი. ხა, ხა, ქალებმა დაგუპა შენ, ქალებმა. შემომხედე, შემომხედე თვალებში. დედა. ურვაში. დაუყავი ბიჭო ურვაში. ვისაჩუ კები ჯორუაში. წავიდა. ნამდვილად წავიდა. ელიტოპოლისა უფროსო. მე თვითონიცი. ქალებმა დაგუპე შენ. ქალებმა. ქალებმა და დროს დარებამ. Abi glukoza. Abi glukoza. Он гайванет чрдილში. Эй, батон. Abi glukoza. Abi glukoza. Жиристин глютаузевში მოუთავსეთ სტრინჯის სალფეტ. Эй, батона მოუთავსეთ. ორივე მხრიდან მენშთა შორის კოტოში შემოუწყეთ. კი ბატონო. კრონჩავს? კრონჩავს. ძალიან კარგია. აბი გლუკოზა. ესა. ელტოპოლისა? კი ბატონო, ელტოპოლია. რა თქმა უნდა. ები ჩუჩქარა. შემოვა განაგრძე. უჩემო.
ხუტიშელიძე. ხუტა? ხო. ციხე. ციხე, ციხე, გახსოვ წვანეებს რომ შევხედეთ იქ. ჩემი ქმარი სახლში არ არის. ვიცი. მოვიდა სიგნალი. მაშინ რა გნება? დღეს ხომ მარგარიტობა. თქვენი ანგელოზი დღეს ასწაული. შემომიშვით, ყველაფერს აგიხსნით. აი, ათასნაირი რამე მოგართვით, ქოშები თუნკული. სახლი რომ აქვს დაულაგებელი? მე. მე დაგილაგებ. ამ სახლში ხომ არავინ არ შესულა? კი, სულხანი კაცი. ჩეკმებიანი? ო. რა, ყველაფერი დასწრებაზე ამ ქალაქში. საქმეა ეს, ცოლს ხომ არ წაუღებ ამ ყვავილებს? ოხ, მშვენიერო მარგალიტა. ნეტავი ჩაიდენდეთ რა იმედანაშაულს. რას გძანეთ, ციხე, რას? მერე მე წაგიყვანდით ჩემ და ციხეში. ისე გიყარაულებდით, ცივნიავს არ მოგაკარებდით. ჩაიდინეთ რა დანაშაული. მოდით ნუ გადავდებთ. ეხლავე, ამ წუთში, ადამბაჩა. მესროლე, მომკალი, არა ნუ მომკლავ, დამჭერი და აი ბოთლი. ჩამარხე თავში, ჩამარხე. მრეკეთ, მრეკეთ ბოთლი თავში, ქალბატონო მარგარიტა და დანაშაული, ერთად ჩამივიდოთ დანაშაული, ერთად. ვაიმე, ვინ არის? ვინ არის? ტრიფონია. რა? კვახი დარჩა. და ალბათ მატარებელი მოაბრუნა. მერმეტები ჩადო დავიღუპე მერმეტე. ტრიფონ, ტრიფონ დაგინგრიეს ოჯახი მსირცხლო კაცებმა. მაშინაი აღარ. რა? არა, არა, მან წყემალია, წყემა. თქვენი წყევრა ეროი რახეთ წევიშე. აბარო ხნა. მოჩაკალო. აი, ხო, სხვაგს არ არის. სწორია. მთელი ქალაქი დაიგებს პატიმრებთან თავი მომეჭრება. ხო. ჩემი ჭკვიანი ბიჭი, ჭკარა. მე თვითონ. შედიდო, შედიდო, ჩემი ბიჭი. ჭკარა, ჭკარა, მოდი ვარ, ტრიფონია. ახლავე. ახლავე ტრიფონ. ვაღე. ხომ გესმის? ვაღე. ვერ ვიცი დიდი მარგარიტა. ვერ გიცანი? ეროტია ტელეგრაფისტი. ბიჭო, რა მოხდა მერე ამისთანა, რომ ჩამოიღე კარ? ელვადეპეშა, შენი ქრის ხარაგაულიდან. მოდი აგერ სინათლეზე წამიკითხე ერთი. მარგარიტა ყოლაძეს, ჭხირიბელა დიდა. დგავართ. ფრთხილად იყავი. მარჯვენა თვალი მითამაშებს, შენი ტრიფონი. ძალიან კარგია. თუ მარჯვენა უთამაშებს, ეს სიკეთის ნიშანია. მარტო ხარ მარგარიტა ბიჭო. უფრარა ვაზი ხარ. ერთი ბატონია რა. დედა შენ სუთხარი წვირი მომხოცეთქო და დეიძინე. ხუდა. ჩამოდი. დაეშვი ბიჭო. გევიგუტე ქალი. ციხე. ციხე. ვაიმე, რომელი ხარ? ფუი ეშმაკს, ფუი ეშმაკს, დაკრი, დაკრი. ეშმაკი კი არა, ბრეგვაძე ვარ. ერთაოზი მქვია. სოფლიდან ჩამოვედი. ქალაქში ღამის გასათევი ვერ ვიშოვე. ისე, რამეთან ბოდიჯი გიხდი რომ ასე დავუკითხავთ შემოგეკეთეთ. პატრონი მყარებელი ყავს ვინმე ამ ქალაქში? არა. არც ნათესავი და მოყარე ყავს? არა, მე ობოლი ვარ. ობოლი ხარ? მაგას რა ჯობია? ღმერთმა გამომიგზავნა შენი თავი. აბა წამოდი ჩემთან და დამიგდე. ორი. ბუხარი ჭვარტლით გამევსო. ჩემი ქმარი აქ არ არის. ერთი ოჯახის მეგობარი კაცი მყავს. იმას დაუძახი გასაწმენდად. ნახევარი საათია შიგნით შეძრო და ხმას არიღებს. ამის ამოყვანა აქედან არ მოხერხდება. რატო? ჩადი ახ შენქვევი დავხდი შენს მეგობარს. მე ზევიდან დავაწვე. ხო. ხო, წადი. აბა შენ იცი ბიჭო. ხო, წადი ახ.
خودا آدرکی بیچو خودا راموگی بیته بیچو خودا رامو ویدام کات بال چه بار دباترونس رومل باترونس که ویدا گاهم سا گاهم ماریلز ماریلز ریز ماریلز بیچو نونم کالی تکفی رامو ویدام کات موکودا موکودا کاغو دال بات بول ما بخارش. موکودا. بایم. بایم. خمیرتو. تریپون استایی چرند. پت استایی چرند. شن استایی چرند. خواه استایی چرند. راه چون کاغو ده تو. داوود زا خود آمیز سال شویس. کاوا گه بینوت. کادریه شن. راستم بو پیچو. آبا. اون داداو مار خود. چیکو یعنی خوبی خر؟ آبا تو مر خوبی خمر در چیه؟ شنوند دامار خو؟ مه؟ خو شن شپیتت میند بور پیرس خات؟ رات صارند مختص خمکرند یارداکت دبا چنز؟ شپیت؟ فیتاور آگوت مادی بور پیرسته مادی آگوت دانه به تاوی ارتاوی او قرده او به دورتن زایی خوزده جیرده خون نخیست اما خیلی بارده گاوید بس ماما چه میسنه چو کاریه برگاه درانم واسی خار چین چین سمنه مگزه رو دبرونده بمیره ویلا براگوت خودا خودا ساد میدیخم ساد ای بیچو گه این زهری دو پیچه برگی دو ارتخه ما بیخوا مود دلم بچه به مرگریده داره تمی سپلاوشی بگونی یه وی به دریکو شده بر مومنسی مانگی بیدی اشان داری چه بیدی؟ مومنسی بیده داری فتخ خالی بر چه چردی؟ دمی لبرکه دستان میوار بیجو کسی که دا گولی اگه بکم اگه گرامش سک سک مرگه اینجا هم به نصفه اون داک بینه هر بیجو وینده گوالا چمی ست خود همه خواه همو ایغه خمه ایمان خواه ایمان پوی اشمکس پوی گکری رازه من خودی کلو چو چلات وین مه شن خواه شن شن رمجیر ده کلو مه کشیمید کن چو چلات دست من خودی کلقنه شگی غریب صده بیناری انا به اکسن بیناری وین میشه اما چه میچه داری اما مگم بیشی کم چواله کلو اما چی وی سوبنه بی مگم ویمه ویمه چه می سیب دیلی اما پترانو ایپشی گاک چولی دیمه شن شخ دیامه شخه دیامه دمره شن تا شخه دی سرگشی کبه ویناری سسکالی امو ایغه خمه کانونی گلا براگه با تیده گمه گیشه بینسن ایلا براگه را سایر تو گفزم کلتان بیرولت خداو ده دا گاوری ارتمنت
იუპიტერისა და მერკურის მეგობრობა ვენერასთან. Тетраэдр гмадлорд Платон. Октаэдр гмадлорд Евклид. Пудзе аш оридан. Винари сехла, цоцхла дамархули. Ткен туме, а? Эсэц ассе. Mi bolze tak khmats belo. Segibia. Naklebat luobis. Absoluturi mdgradoba unda sheitsvabs. Qolapebi natelia. Miexti aghma shasse. Rashvashi ak z kvadrat. F plus F. Nu shejambi dzia ra mai kai khatami. როგორ გეკადრება თმაწილო ეს ხომ ბუნების მიერ შექმნილი იშვიათი ფრენადი ნიმუშია. აბა მოემზადეთ, მოემზადეთ. აუ დაიჭით. აბა ახლა დამიბრუნეთ, დამიბრუნეთ, დამიბრუნეთ. იცით, თქვენ უდიდესი სამსახური გაუწიეთ აზროვნებას. Почему? Не бави подзет, кому гицодот мегобровис хай. Дабрцанди тхмацвило, ткан тлот шори загехнеба замовлили, тахлили икнеби, дабрцанди. Дабрцанди. Ай, ткани мегобар, кавасен. Расунда умадоло де тхмацвило, ткан сак камоченас, ай, а кам кедлебш. Тхоцхали одишелитис, шави дедалис, дадзмагацебит, дамархвиствис. Ама, шуди меат, идеки тугая. Касагеби. Кемагра майнц рамох дасет. Кали шеми квардар. Намет мат. Мец. Кали шеми квардар. Намет мат? Ай, Ром, нам это навод. Казап хулис, нар нари дивайок. Мартод мартом и в диоди кучаши, уцеп кария молад. Вхедав чалиску димо принес, шеви пхар. Кадав хеди ареманис. Да. Гавкуалти. Чем сцин бунебис мшвелиери кмнилеба идга. Ме михти ром. Ис. Исарис. Да ис михта ром. Ме. Мелар. Истхе да исхаме, тамуни ахи пьяни саргмал там галадар. Гантени исас, бролис хел на цхуй сахоци гадемо микто. Чуен гадав цхуйдет, джуари да бецера аланартш. Огор! Якуира генерал! Чемі ефта дэрті калішвілі, віхац на студентар фізіко сундагава коло? Ушен надзіравао!
რავით დიდი არიყო ჩემი სიყვარული და მოვითმინე და სილავთ კიცე სასიმამოს. ოჰ, შენგენაცვალე ბიძია ბაბუა. სამხედრო ტრიბუნალმა გენერლის ხელყოფისათვის 13 წელი მომისაჯა. ორთქველო პუსტაკებო! ვტკიცე ხელი ტრიბუნალს. კვლავ გამოსამართლეს თითო მსაჯულზე ექვსი წელი და მიმატეს. რაც ჯამში 49 წელს უდრიდა. აა ორა მოულოდნელად ჩამოკრა უბედურების ზარმა. საბრალო გოგონამ ვერ გაუძლო ჩვენს განშორებას და მდინარის ტალღებს გაატანა თავის სიცოცხლე. მისი უკანასკნელი სიტყვები ყოფილა: ორად მარა ვართ ჩვენ ჩიტუნე, რომ ცაში გვეფრინა ერთად ლაყა. მას უკან გაფრენის იდეა არ მაძლევს მოსვენებას. მე გადავწყვიტი ავაშენო ცათმფრენი და სატრფოს საფლავს რიდით გადავფრინო. თქვენ ხომ გჯერათ, რომ მე გავფრინდებ? უზრდელობაში ნუ ჩამომართმე ბიძია ბაბუა, მარა ასეთ რაღაცაზე ჯერ არ მიფიქრი. ვალები ისე თუ ღმერთი მეინდომებს, რა სიკვდილი დაუდგება წინ? ღმერთი არ ვიცი როდის მოინდომებს შენს გაფრენას. ვერ დაველოდებ. მე თვითონ უნდა ვეზიარო ზეცას. ერთი ეს მითხარით ჭაბუკო, იქნებ გიფიქრიათ ამაზე. აბრძანდით და მიპასუხეთ. რითი განსხვავდება არქიმედის განმარტებით ფრინველი ადამიანისაგან? ფრთე? ფრთო? ფრთე? ფრთე? ჰა, ფრთები. ფრთები. სორია. კიდევ რითი განსხვავდება? აბა? ჰე. წინ? ძიბზი? და წინ? სრა? სრა? წინ სრაფვი. წინ სრაფვი. წინ სრაფველი თითქმის გამოგონებულია. აი, იხილეთ სიმაღლე უდრის ტრფიალის უსასრულობას, სიგრძე სათნოების სესწრაფვას, C plus 01 განი დაუვიწყარ მოგონებას. შინაგანის სიმხურვალის საკითხებს თუ გადავწყვეტთ და კიდე მცირე, მაგრამ მნიშვნელოვან სუბსტანციებს ჩვენ ცაში ავიჭრებით. ცაში ხართ არა, ცაში! ვაი მე ბიძია ბაბუა, დავიღუპეთ! გაუშვი ხელში, გამოქათამებულო შენ! არ შედრკე უცნობო მეგობარო! ცაცე, მე თქვენ დაგაცმარებთ ყოფილ ვარ არ შეიძლება. მე თვითონ. ცაცე. ცაცე. აქედან ვერ ამოშლით ვერა. გავხსნათ ჩვილი ა პლუს ბ. აქ ჭიარო დაიკლახნებოდა იმისთან რაღაც ეხა. აჰ, ალფა. ზაკურველია ალფა. სორია. გმადლობთ ყმაწვილო. თქვენ გადაგვარჩინეთ ქვევარდნას. კი, მარა ყველაფერ ამას რომ ორჩებით და გასაფრენად როგორ ექნება საქმე? რაფერ გავა დაგედა? შვიდი ვერსი უკვე გათხრილია. ერთი ადლიღა დაგრჩა და თავისუფალი ვიქნებ. აჰა, ბატონო. აი, იხილეთ. ავშენდით!
რაშჩადი ხართ ხმაწვილო რას იდიაგინდათ დაგუპოთ წავიდეთ ბიძი აქედან გარეთ ვიფრინოთ ვიმუშაოთ შენ შენ გვდარს მიხედავ მე ჩემს მარგალიტას გავახარე ბატონო შინაგანი სიმხურვალის ფორმულა ჯერ კიდევ გასადგენია სად ნახავთ ასეთ მყუდრო ადგილს სამუშაოდ მერე იქ ზემოთ ვინ დაგაცნის მუშაობას დაიწყება ბატონო ეს გაუთავებელი დროსტარება ქეიფნი არიცით ქართველების ამბავი ზედ გადაგხვდებია ნუ გეშინიათ ჩვენ აქედან გავიქცევით ცათ მფრენს ავაგებ და თქვენ სატრფოს მოვიტაცებ ეს ისევე უეჭველია როგორც ორჯერ ორი არის ორი რა ბრძანე რას გასწავლიდან შეუბედურო გიმნაზიაში არა ბატონო არა ასეთი ცოდნი ვერ გავფრინდებით არავე უნდა გავფრინდეთ აბა ერთი წამოგზანდით აქ აი თქვენი მე დავიწყოთ საფუძვლიანი სწავლა განათლება ხო მართლა ბოლოს და ბოლოს უნდა წარუდგეთ ერთმანეთს ა ქრისტეფორე გალობლიშვილი გარიპულადან ერთაოს ბრეგვაძე ზუღნურიდან დიდაც სიამოვნო დაბრძან მაშასე ბატონო ერთაოს შევთანხმდეთ ერთხელ და სამუდამოდ რომ ორჯერ ორი არის ორი ერთი ორი ერთი Ari, ati, ari, ati, ari, ati, ari, ati, pada, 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 dum, pada, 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 dum, pada, pada, da, pada, pada, asa! Aba, hrmat patit se mulo ertaos, da fikrdi tei se mi pasuhet, ramdeni ikneba, od da osrom kamovaklot tertunedi. Kutsta osrom kamovaklot tertunedi. Nu ičkere, trosak marisi. Kutsta osrom kamovaklot tertunedi. ისეთი პირი უჩანს რომ? არა, პირი აშკარად უჩანს, რა თქმა უნდა. როგორი პირი უჩანს? 22 გამოყო 11. ხა. 11 ჰარმონიული სიჩქარის უკვე პროპორციულია. იგი არა დამოკიდებული ხელების არც ამპლიტუდაზე და არც საწყის ფაზაზე. გეთქვით. ახლა დავიდეთ გამოსახულების გარდაქმნაზე დამხმარე კუთხის შემოტანით. A sinus x + b cosinus x. აი ვიცი აბა გადავიდეთ. თუ ორი ნამდვილი რიცხვის კვადრატები ჯამი უდრის ერთს მაშინ ამ რიცხვებიდან ერთი შეიძლება განიხილოს როგორც რო. ხმა. კრიტი. აქედან მოწაშლი. რომელი ვარსკვლავია ყველაზე წინ მსწრაფველი? ბერნარდის ფრინავი ვარსკვლავი. ზე ჩვენი უახლოესი ვარსკვლავია, ის მისრაფის ჰერკულესის თანავარსკვლავედისა. ჩინებულია. ჰე, მზეო ამოდი ამ ნუეფარები გორასა. სიცივეს კაცი მოუკლავს. საწყა აგე გორავს. ჯეუდრი M + R-თან. დაცა. აკა გამრავლებული ცირით ინტეგრალზე. ლამდა + μ გამრავლებული დელტა dx-ზე. განაგზე. რადგანაც დელტა U + IY-დელტა + BX-Y-დელ. ბოჩა, ბოჩა, ბოჩა. ესე იგი DY + CX-Y გამრავლებული U-ზე უდრის + ნოლს. ბოჩა. Viva Academia, viva professores, gaudiamus igitur, juvenes tum sumus. Cefi, udris, erts, nekto, dadginda! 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 Čvenkve, magla caši da oprinu. Zavidec, vaši čkara, akeda! Ძალ მე. არა, ერთაოზი ქური კაცი ვერ მოთავსდება, ხომ იცი ერთი ადილი გასათხრელია. 2500-მდე დათვალე და შემდეგ გამომხელ. 1 2 3 ორად კბილი ხარ თავისუფლება.
65 градуси плюс минус r квадрат удрис сивце та усасрулобис сихалос. Мис хали шецтом арабис. ჩვენ ახლა ვიმყოფებით ქალაქ გარეთ ტყეში. სინათლეს ხედავ, ავშენდით, ავშენდით. მერტო შენი სახელის წინ. ჩვენ ტყეში ვარ. Парадокс. Вижу. Раунд, а, дубливес. Раунд, а, сад. Ра. Па? Па? Ра? Ра? Арабол. Ах, парабол, а, мертвы, раус, сурищец, товар. Рамды хаши гавасоли, там трехас. Сам целицат, максимум отхаш. Отх целицат, че? А. А? А? Ne, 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 Ромшенеро марте. Морди бар. Ахлаве. Кай трикон, рамогирида. Ваге. Хопхеда. Ваге. Комели ха? Ертаози бар. Вермицани? Ертаози бар, фрегуац. Так танчи, хом че мого. Кигицани, ертаоз, рава аргицани. Рава мазихар. Шенцла мазихар, мара. А ти цели, гавида, а? Аргасула, мара. Исе моменатре. Исе моменатре. Камой кеци. Уиме. Цати, ахлаве цади, дабрунди, сихаши, дабрунди. Шенц да ги черен, мец да ми черен, трипон сам да ги черен. Мойца, мойца. Уиме. Уиме. Ну-ка, шини, я спасал в лечем. Залиян сасиямун ваткени хилва калбатона Маргарита беври рам смени аткензе, маграм синам двилем овел гвар молодин скада ачарпа. Маргарита, и цира, чуен гадал цуде тавагу цатпрен. Расамбо, пичо. Диях, диях, калбатона, сорет цатм фрэль. Ай, цармо, идгинат, ам сахли схэла узар мазари катан. Титони, фрэнс! Ой! Камарджоват. Камарджоват. Нашреват, да, Мишвеле. Мишвеле, нашреват. Арапелия, арапелия. Патолебо, не унеблиет, кэри пицхин вале идевис месай дубле гаухди. Винар, сэс. О, пичо, сахликация, чем? Ну, гелот, ну, гелот, Марджерит. Зарян, дюйди, сахли содена катани. Титон, пренс? О, Титон. О, Марджерит. Заинтересуа, о, ромицодет радит, бадив савцем, ме.
ტიტანურ აზრებს. მას თქვენ გჯერათ ჩვენი იდეის? რა თქმა უნდა. აი ასეთი. ხოლო დიდი. წინვალია. თქვით მამალ ხალში. მე, მე, შემე. Что нам хорош кера, им хорошо нашел золе кайт. ام خورشید چی قاید پرسد؟ ام خورشید چه دا؟ ما گریتی. دایکا به تو لخرالی. این سوما کامو چتانیش کن درم بی داخله پیل دبی. بخپشی. دلار چه نبی مم خوی. ها؟ دامن دید تریمون. خنده استوم ربیا. ارسات گوشت. نخلام ما برون دبی. რომელი ხაკაცო შენ? ხალს მოიყვან კიდევ. ავიჭრებით მაყლა ლაჟვარდოვან ცაში ვიფრენ თვილივლივებთ ვინარნარებ. ჩავფრინდებით ალავერტში, ვიფსკნით ჯვარს და სიკვდილამდე ერთად ვიქნებით. ეს არ დამჭირდება. ტრიფონს დარჩეს. აი! ტრიფონია! Еще много для трифония. Чеби-бичи. Ой, шакалу, разрушались я, а? А не стулев колия. Знаешь, кидет шавик от шевкда. Митхра, халк собой панда, абашенцы, арши уцкати сады. Атриял дерти гали. Там занят халк, ну. Залиян кидал гали, гацу залиян. Маргарита, генасал, эсэнц дагылды бичана. Рагасын бихар. Каумасын. Визия, мен эрта озы вар, Брегуадзе. Мизана Брегуадзе швид. Албат ксмения. О. Эсра карги раме гакетебия, генасал. Диди матлуб. Азгет, вици. Меда Маргарита, диди хания виревит эртманетиз. Диях, диях. Каматан, ра. Арминда, прена, арминда. Мере, мере. Гмерт мэсква канасы шэкмна батону. Калі унда гатхолдэц, каці унда дацол швилдэц, бавшвэбі эхолэбат. І цховрэбэн сиамт кбілові. Ну мэтгу, рабэдзія уарс. Кубос пэцрамдэ мэкварэбэ, Маргарит. Гамодис ром, эс матховарі чэм цол шэйртавс. Эс мэорі матховарі гі, чэм ім захалі кнэба. Тквэн сакмісар сцорат чац бітн захало. Маграм, кисену моикцевит, ром, роца мокуреби гахтебит, эртманец твални верга усцоро. Каса гебия, каргин. Трипон. Камеца икит калу. Трипон. Икит камеца. Чири, чири. Ара, иштаби каци мигайго, ай, твени. Атоно трипон, цхвари, цхварио, маграм. Дай, квен матхоребо, дай, квен матхоребо, квен матхоребо, квен матхоребо, квен матхоребо. Квадрат плюс 30.
წინ ხარჩილება ამყავით. აი, აი, კონტკი. ხა ყოფილა. მე რადგან ვერ მოჩილდა ამ ფასის გაწაგვებელი. ვაი მე დიდი კომეში. ო, მარგარიტა. ვიცი შენთან არის ის პატარა მორიელიც. შენაკ დადექი. ვინც ობა გამოჩენ და ახალე პირდაპირ ფეხებში. არ წივება ამყავით. გარდაც. არმინდა ფრენა. აა, გორე ფესტო. აჰ, მე ფესტო. ხალი ჯიუტია. მან ხომ არ იცის რა ბედნიერება ელის თანთან. აბა, ცით კარგია წავედი. ო, უკაკ საქმეზე მიდიხარ. მე სამიყვანეთ. უკაკ საქმეზე მიდიხარ. მე სამიყვანეთ. აკეთ ბატონებო, აკეთ. მართალია ფაიტონი ვერ მოგახსნით, მაგრამ ამასაც არ უსასრულოა. კმაყო. ნებამიბოძეთ, მოგეხმარებით. რა შეესახმე? რა შეესახმე? ა? ოქმე ბერნაგო. ჰალატია, ჰალატი. კაუჩი, კაუჩი. რა ხნა? მარჯერით, მარჯერით, გახლე, თვალი. შემხედე. შემხედე. უსიცხლო კაცო. თუ გასაკვირზე მიდიხარ ხარხნო, მე წამიყარე. ისროლე ეს სიკვდილი. მე დავინიყო ის შავი კაცი, ხა? წამი. წამი. არა, მე დავინიყო ის შავი კაცი, ხა? სტატ! არ გაიგე, დაკოცავ ცუღალას, გაქავდი ადგილზე. ა? აკარიან. ეს ხალხი ჩემია. იყო შენი, ახლა ჩემია. არა, ჩემი ციხიდან არიან გაგცავდნენ. ძალიან კარგად მოქცეულან. შენ ეს მითხარი. რას დაეხედები ამ სახლში? ბუხარი იყო გასაწმენდი. ყველამ თავის ბუხარს მოუარეს. იშე გასტუკიანო პეპელა. ვიფიქრე ამიერსონ. ხალხინა ხალხინა მაგალდა. ჩიკარა. ჩიკარა ტრიფონია ჩიკარა მოდი. აბა შევეტევი მაგალდა. მოდი მოდი ორი შეხლა შემეულა. ის ორი შეხლა ვიღაიყო. ა? ბატონო, ხოლამ დახტოს. აპაპა, აპაპაპაპა. არაფრის გაგონება არ მინდა. დაბრუნდი სახლებში. არ დადეგებია. დაბრუნდებით ჩემთან არ დადეგები შემდეგ ორკვინაში. დილამში დავისათ, ბატონებო. კონცენტრაცია საინფორმაციო წარო. უშენი. ო, დახურეთ. ო. კეთილი იყოს თქვენი აქ მობრძანება. უფალო ქრისტეფორე. გაქვსენი საინფორმაციო წარო? მოთქვენ ნაძირალა. დახურეთ, დახურეთ. ო, ო, ო. ბატონებო. რა უცილებელ საჭიროებას წარმოადგენს რომ თქვენი წინვალე იდეა? გაფრენის შესახებ ჩასერეთ ფრენოლოგია. განხორციელდეს წაღაც შორს დარა აქ ჩვენს ქალაქში ჩვენს სამყოფელში მე შეგიქმნით ყველა პირობას იმუშავეთ დაისვენეთ ააგეთ იფრინეთ ამ შანტე ჩასერეთ
უბრალოდ ის მოვიდა. ეტყობა არასწინებს მაგას გამჩენი. ჰა? მა. გავხსენე საინფორმაციო წყარო. დემოილაბარაკონ ერთმანეთში. გამარჯობათ, ექიმო. გამარჯობათ. სამობრძანდით. გარანტინია ჩვენთან გადიგარე, გარანტინი. ერთაოს ჩვენ უნდა მოვითმინოთ შეურაცხყოფა, უნდა დაუღვაოთ. ახლა წდება ცათმფრენის შექმნის ბედი. ბატონო, გაუხსენით საინფორმაციო ღრუ სიტყვა გავიგონ. მარგალიტა? ცათმფრენს თუ არ ვაგებთ, როგორ გამოიტაცებთ მშვენიერ მარგალიტას? ვერ მივცემ თავისუფლებას, რომ ასეთი მასალა გავთვანგოთ ასე უდარდელად. იბერუს. ნიამი თურკავკაზურ აეროტიტიკუს ტემპერამენტოს. ასეთი რამ ჯერ ევროპაშიც არ შეუნიშნავთ. და თქვენ კი ამისთანადროს მოდიხართ აქ ჩემთან და მარტნერ ფრინავი იდეებით შეპყრობილ ადამიანებს? კი მაგრამ ბატონო, მართლა რო გაფრინდნენ? როგორ თუ გაფრინდნენ? ო, რო გაფრინდნენ? აბი, გლუკოზა? მას თქვენ გჯერათ რომ გაფრინდებიან? ჰა? ой. ა? ადამიანს რა ჯანდაბა გააფრენს, მაგრამ მაგადგან ყველაფერია მოსალოდნელი. აბა ეხლა გააღეთ პირი და სთქვი. აა. სთქვი. აა, გააღეთ პირი და სთქვი. აა. არა, არა ბატონო, დარჩენ თქვენთან. დარჩენ რა მოხდა თუ ამ ხელამ სოციალური მნიშვნელობა აქვს? ბოლოს და ბოლოს შევადგენ საფუძს და ჩამოვწერ მაგარ უარგისობის გამო. ნახვამდის ფერთმა ხელი მოგიმართოთ. მე ჩაკაური ვარ ბოლოს და ბოლოს. თვალი დაუდგეს ევროპას. ნახვამდის. ფუთხარი გამიშვას. აუცილებელია საკოჭე მასალა, ხარის ჭყავი, ყველაფერი აღმოსავლეთ თუნუქი ძრავისათვის და სამი საჟენი შაშა. აფრენი წინაღამეს დოლი ვარდები, ნაბადი და ტიკი ღვინიცავს. რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა, დოლის გარეშე, ტიკის გარეშე, აბა ვინ გაფრენდა? ერთი სათხოვარი გვაქვს თქვენთან. დიახ, დიახ, რადგან თქვენი გადაწყვეტილება გაფრენის შესახებ მტკიცია, მოდით ერთად ვაწარმოოთ დღიური. აღვნიშნოთ ყველაფერი. ეს იმიტომ არის საჭირო, რომ მომავალმა თაობებმა არ დაკარგონ ამბავი თქვენი გაფრენის, აფრენის შესახებ. გაფრენა, აფრენა რა, დიდი სიამოვნებაა. ან სანტე. ბროში ესახმე? ა? რა მოგივიდა? ვანილა. დიდიდიდიმ დიდიდიმ დიდიდიმ ვანილა. La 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 la
ვეღარ გაიგო ამ ხალხმა რომ სიყვარული ვერტიკალურია და თან ბრუნვადიც. პარიზი, ელვა. აკადემიკოს. აკადემიკოს. დიშელს. დიშელს. ძვირფასო მასწავლებელო. ძვირფასო. და კოლეგა. კოლეგა. რენოლოგებმა განაცხადეს, რომ ხვალ გაფრინდებიან. იდეის აუცილებელი მარცხი გამოიწვევს შოკს. მზად ყოფნაშია თქვენი საშხაბო აპარატურა, ბროწეულის სვენის ოყნები და აბი გლუკოზა. მუდამ თქვენი იდეების ერთგული ნოშრევან კუჩუხიდზევი. Задагат? Тамалет? Батону ношреван. Даувицқаро мегобребо. Дадга жами ჩვენი ганшორების. Цода უკან დაвихიოთ. Хоიც ციფხილეს თავი ასკრივა. Რა თქმა უნდა, დაвихიოთ, დაвихიოთ. სიყვარული. სიყვარულია მშობელი ოცნებისა. ოცნება აღვიძებს კაცთა მოდგმის მთლემარე გონებას. გონება აღძრავს ქმედებას. პლუს მინუს. MC კვადრატ F ფუძე. ვნებათა ღელვის უსასრულობისა და შეცნობილი აუცილებლობისაგან მიდით ერთთაოს. სამი, ორი, ერთი, წესულა, ის მინუს. რაშადით, მინუს ზედამის უბრემა. დაურდით დედამიწას. უბუნურნო, აკი გაგაფხილეთ, განერიდეთ ხეთია გაურებას, იქით. ქონა ერთთაოს მოუმატეთ შინაგანს სიმკურბანეს. უმატებით, იაბაბა, უმატეთ. გავდრეს. მოვიცადეთ, სიტყვამას თქვენთან. ვიდა გიჯერებთ, რომ დაბრუნავ, დაეში, ევიჩო არ გაუშვათ. ლაუდ ადამიან სასი, დაბრუნდი დედამიწაზე. დაეში! მარგალიტა მომგესალმებით სათუნქრენიდან. ჩიკარა, ჩიკარა, ჩემი ბიჭი. ჩემი ბიჭი. მარგალიტა! მარგალიტა! ახლავე, მოვდივარ. მარგალიტა, დაღარეთ, იალა.
ჯიროვით დაგალთან დაგწოთ დაგწოთ ცუღოლას ვინც გაქცევა დააპიროს და ახალეთ პირდაპირ ფეხებში შაკი კი მას არ მომეკაროთ არ დაინჯრე ხომ გითხარი გაფრინდებიან მეთქი შეგალსტუკიანო ჰა აბა ეხლა შენ გააგეპირი და თქვი აა თქვი ა Quia! Vai, ne chemi Trifon. E chemi bici. Dai via che sei a casa. Nuga sakme ze vidi khas, pet samora. Aba sheli Trifon. Am ojakhshi akhla khali che nakha da katsit. Ne li frinav. Kai gamarjoba sheli bici Trifon. Om ketivat brzandebi tvirfasom zakhalo man tkvevi. მომაწოდ, ესმარგ, მომაწოდ. სად მიდიხარ, ქალო? ბაღდაჩი მიფრინა, ვაშლს გავყიდი. ინდის ფორმას გიყიდი და კიდევაც ასე. მისათ უნდა შენი ვაშლი ბაღდაჩი, თავისი ვაშლის ბევრი აქვს. ვაშლი ბაღდაჩს გაუში, ბაღდაჩი, ხელი ჩვენთან ერთად იყო, ბენა. უთხარი რამე ჯერაბუა რა. როგორ გეკადრება თავზე ძალადობა, ბატონო ტრიფონ, როგორ? დაიფრინოს როგორც ასულს. შენი ქალო სახში. გაფრინეს გაჩერდეთ. ჩი. ჩი. ჰე. სამიყვან ერთაულ მარგარიტა აი ეს შავი დედალი ჩემგა სამახსოვროდ მაინც მოგიდაცებ ნუგაშინია ერთავაზი ვარ, ერთავაზი! რომელი? რომელი? ბრეგვაძე! რომელი ბრეგვაძის? მიზანა ბრეგვაძიშვილი, მიზანას! შენ პრობლემოდით, ის ვეღარ არსებობს მეთქი. იყოფილა გამოტინებული, თქვენ თუ მე, ა? ზამისხედი აფეია, იქა უბრალოდ გინო. შაპერია, შაპერე. რავა, მამაშენ იქ! კიდეს ფამს, კიდეს! აბა რა! ქრიშობელა! ქრიშობელა! ეხლა იმ ფერღაციაზე ვარ დაგიბრუნა უნდა შენი ვალი! ჩიდი გვრიდი მაფრიდავა და უდარინა მესროსანი მ
მეგონა ნალმინა გამიბრდა ცივი გრიდი ნალმინა ჩემი